მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემას დაუთმებთ თავის ტვინის დაავადებებს, რა სიმპტომებით ხასიათდება, რომელია ყველაზე გავრცელებული დაავადებები. ამის შესახებ ჩვენს გადაცემაში სამხრეთის კარიბჭის პირდაპირ ეთერში ექიმი ნევროლოგი ლია მერაბიშვილი გვიპასუხებს ჩვენს კითხვებს და რჩევებსაც მოგვცემს. ჩვენ ვიდრე საუბარს დავიწყებდით, გეტყვით იმას, რომ თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ ტელეფონის ნომერზე კითხვების არსებობის შემთხვევაში 571-990-889 და თქვენს კითხვებს ჩვენი ექიმი უპასუხებს. მოგესალმებით, ქაბატონო ლია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. თავდაპირველად რომ დავიწყოთ, თავის ტვინის რომელი დაავადებები არსებობს პირველ რიგში რომ გითხრათ და რომელია ყველაზე გავრცელებული? თავის ტვინის დაავადებებიდან ყველაზე გავრცელებული დაავადებები არის არტერიული ჰიპერტენზიით მიმდინარე დაავადებები. არტერიული ჰიპერტენზია მოიცავს მაღალ ხშირ, მაღალ არტერიულ წნევების მაღალ მაჩვენებლებს. მეორე ხარისხში, მეორე ეტაპზე გავრცელებული არის გულსის ზრდა სისტემით განპირობებული თავის ტვინის დაავადებები. კერძოდ შაქრიანი დიაბეტით განპირობებული თავის ტვინის დაავადებები და არითმიებით მიმდინარე თავის ტვინის დაავადებები. მესამე ადგილზე მოდის ხერხემლის პათოლოგიებით გამოწვეული დაავადებები. ანუ მოსახლეობა მიცის რა არის ხერხემლის დაავადება, რასაც ქვია ოსტეოხონდროზი, ეს ფართოდ გავრცელებული მცნება. ნებისმიერ ადამიანს უკითხოთ, რომ რა არის ოსტეოხონდროზი, ნამდვილად გვიპასუხებს. ეს არის, ამას შეიძლება გამოიწვიოს ისეთი მძიმე პათოლოგიები, როგორიც არის ვერტებრო-ბაზილარული არტერიული სინდრომი, რომელიც ხასიათდება ძირითადად თავბრუს ხვევებით, კოორდინაციის ხერხემალი პირდაპირ კავშირშია თავის ტვინთან. პირდაპირ კავშირშია იმის გამო, რომ პაციენტს აქვს ოსტეოხონდროზი, ანუ ის არტერია, ხერხემლის არტერია განიცდის სპაზმს, რომლის გამოც თავის ტვინს უკვე აღარ მიეწოდება ის რაოდენობით ჟანგბადი, რაც საჭიროა მისი სრულფასოვანი ფუნქციონირებისათვის. აგრეთვე გენეტიკური დაავადებები, თავის ტვინის სიმსივნეები და სხვადასხვა ხასიათის ტრავმები. ზოგადად რა სიმპტომებით ხასიათდება, რა ზოგადი სიმპტომები აქვს თავის ტვინის დაავადებებს, ქაბატონელია? ზოგადად სიმპტომატიკაში პირველ რიგში ყურადღება უნდა მივაქციოთ თავის ტკივილს. პაციენტი, რომელიც მოდის ჩივილით, რომ ტკივა თავი, უკვე უნდა დავიწყოთ, საიდან მომდინარეობს ეს, ანუ რა ფაქტორებით არის გამოწეული. ამიტომ პირველ რიგში უნდა დავუთმოთ ძალიან დიდი ყურადღება ანამნეზის შეგროვებას, ანუ იმ ცნობების შეგროვებას, როდეს დაეწყო თავის ტკივილი, რამდენი ხანია რომ აწუხებს პაციენტს თავის ტკივილი, ზოგი მეუბნებით რით არის განპირობებული ეს თავის ტკივილი, ტრავმის შემდეგ არის განპირობებული თუ ხშირი მაღალი არტერიული წნევების ფონზე. ზოგი პაციენტი პირდაპირ გიცხადებს, რომ აიცით რა, ექიმო, ტკივა ისრის მიდამო და ამის გამო მეჭიმება კისრის კუთები და მტკივა თავი. აქედან გამომდინარე ექიმმა უნდა უკვე აიღოს ის ალღო, რომ რა კვლევები ჩაუტაროს პაციენტს სრულფასოვანი დიაგნოსტირებისათვის. პირველ რიგში ხშირად ჩვენ პაციენტებს უტარებთ სხვადასხვა ტიპის კვლევებს, რაც ჩვენ მემუშავე ღუნემედი სამცხე ახალციხე სამედიცინო ცენტრში და ჩვენთვის ხელმისაწვდომი არის ეს კვლევა, მაღალხარისხიანი რენტგენოლოგიური კვლევა არის კისრის მალების და აგრეთვე გვაქვს თავის ტვინის კომპიუტერული ტომოგრაფიული კვლევა, რომელიც სრულფასოვანი რეალურად არის იმის რესურსი, ნამდვილად რომ დიაგნოზი სწორად იყოს და აქედან გამომდინარე კურნალობის რაც შეხება ასაკს, ქაბატონოლია, ძირითადად რა ასაკში არის, თუ არის ასაკზე ზოგადად დამოკიდებული თავის ტვინის დაავადებები, თუნდაც იცით რა, ეს ასაკი განუსაზღვრელია. ხშირად მოდიან ცირი ასაკის ბავშვები. ბავშვი მოდის, ყოლია პაციენტი 5 წლის, 6 წლის და პირდაპირდებს, რომ მე მტკივა თავი. იმიტომ რომ არის თავის ტვინის დაავადებების ერთი ფორმა, რომელსაც ქვია შაკიკი, რომელიც ძალიან გავრცელებული ფორმა თავის ტკივილებში და მოსახლეობის 10% ბავშვებისას აქ ეს გამოვლინება. ხშირად ეს ტკივილს თან ახლავს გულისრევა, ღებინება, ცალმხრივობა, სინათლეში შეხმაური საუტალობა, ასეთი ტიპის ბავშვებიც კი მოდიან და რაც შეეხება სხვა დაავადებებს, ესე ძალიან ახალგაზრდავებულია, როგორიც არის დაუშვათ ეს ხერხემლის დაავადებებით გამოწვეული დაავადებები, თავის ტვინის დაავადებები, ვერტებრო-ბაზილარული არტერიული სინდრომი საკმაოდ, ანუ 40 წლიდან 60 წლამდე მერყეობს. რაც შეეხება თავის ტვინში მწვავედ მიმდინარე დაავადებები, როგორიც არის ინსულტები, ძირითადად მოსახლეობის 50 წლიდან ზემოთ
პაციენტები ახლა მე მყავს 40 წლის, 45 წლის, რომელსაც აქ ინსულტის დიაგნოზი დადასტურებული. კი არა, მყოლია პაციენტი 23 წლისაც რომ ქონია ინსულტი. გამოტანილია. ჰაიმოვიტმა თუ შესაძლებელია რომ გამოიწვიოს თავის ტვინში დაზიანებები ან რა შემთხვევაში და როგორ უნდა დავიბინოთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ჰაიმოვიტის დიაგნოზის დასმა შეგვიძლია რენტგენოლოგიური კვლევით, მით უმეტეს ჩვენთან არის ციფრული რენტგენი, რომელიც ზუსტ დიაგნოსტირებას აკეთებს. ჰაიმოვიტის, ანუ ჰაიმოვიტი არის ეს არის პარანაზალური წეღები, ძირითადად და ეს წეღები არის მალის მიდამოებში და ფრონტიტის შუბლის წიაღებში აქ დაგროვილ მანთებადმა პროცესმა რა თქმა უნდა შეიძლება გამოიწვიოს ძლიერი აუტანელი თავის ტკივილი. ამის დიაგნოსტირება ხდება და დიაგნოზის დასმის შედეგად უკვე პაციენტს გადამიმართებთ კელკურცხვირის ექიმთან და ერთობლივი მკურნალობით ნევროპათოლოგიური და კელკურცხვირის სპეციალისტი ამ დაავადებას ჩვეულებრივ შეიძლება გართულდეს თუ დროულად არ მიხვდება. რა თქმა უნდა, შეიძლება ჩირქოვანი პროცესი, შეიძლება იყოს თავიდან კატარალური, ანუ მწვავე პროცესი, ანუ გამონადენის გარეშე და შეიძლება თუ ვერ მიაქცია პაციენტმა სათანადო კურატება, ჯერ ერთი ტკივილი ძალიან აუტანელი ხდება და მე შეიძლება იყოს ჩირქოვანი პროცესით გამორთულებული და ეს იმდენად ეს წიაღები ახლოს არის თავის ტვინის გარსებთან, რომ თავისუფლად შეიძლება გადაეზარდოთ ისეთ პათოლოგიებში, როგორც არის მენინგიტი, ენცეფალიტი და ასე შემდეგ. რომელიც გავრცელებულია საკმაოდ ეს დაავადებები. გავატარილია თქვენ საუბრობთ ოსტეოქონდროზზე და ხერხემლის პირდაპირ კავშირზე თავის ტვინის დაავადებებთან და თავთან. კიდევ რომელი ორგანოები ასე ვთქვათ სამიზნე, რაც თავის ტვინის პრობლემებთან და დაავადებებთან არის კავშირში და ძალიან მარტივად შეიძლება იმ ორგანოების დაავადებას განიცადოს. თავის ტვინის პათოლოგიები არის იგივე მაგისტრალური სიზარგვის პათოლოგია, ხო? იგივე ძირითადი სამიზნე ორგანოები არის მაგისტრალური სიზარბები, იგივე გულ-სისხლძარღვთა სისტემის პათოლოგიები. რა თქმა უნდა, თუ ადამიანს აქვს გულ-სისხლძარღვთა სისტემის პათოლოგია, ის უკვე რისკ ფაქტორია იმისი, რომ მამას არ განუვითარდეს თავის ტვინის დაავადებები, აგრეთვე შაქრიანი დიაბეტი საკმაოდ სერიოზულია, დიაბეტის გართულება ერთ-ერთი სხვადასხვა სახის ანგიოპათიების სიზარბოვანი დაავადებები და იმ ანგიოპათიებიდან გამომდინარე უკვე ინსულტამდე შეიძლება მიიყვანოს პაციენტი. ძალიან ხშირია დღეს. ანუ მთლიანად მთელს ხელთან არის კავშირი, თვითონ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, თითქმის პათოლოგია მათ შეიძლება ჩვეულებრივად განაპირობებს და ენცეფალოპათიები, ღვიძლის პათოლოგიამ შეიძლება განაპირობებს, ღვიძლის მიერ ენცეფალოპათიები და ასე შემდეგ. ძირითადად მაინც გულ-სისხლძარღვთა სისტემამ და დიაბეტმა, დიაბეტის შემდგომი გართულებებია. დღეს ყავდა მაგალითად პაციენტი, რომელსაც ჰქონდა საკმაოდ მაღალი შაქარი, მაგას კი ჰიპერგლიკემიის ფონზე განვითარებული უკვე ინსულტი. დადასტურებული ინსულტი. მე ჩემს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ შეუძლიათ დარეკონ პირდაპირ ეთერში ნომერზე 571-990-889 და თქვენ გამოგწოთ საუბარი. გაგოტანულია თქვენ რამდენიმე სიტყვით ახსენეთ ტრამვები, თავის ტრამვები, მიღებული ტრამვები. ზოგადად რა სახის ტრამვა შეიძლება მიიღოს ადამიანმა თავის არეში და რამდენად იმ შემთხვევაში თუ დროულად არ მოხდა მიხედვა ექიმის ჩარევა და ასე შემდეგ, რა გართულებები შეიძლება გამოიწვიოს ამ ყველაფერმა მოგზაურობა. ძალიან ხშირად პაციენტები მოდიან სხვადასხვა ტიპის ტრავმებით. ტრავმა შეიძლება გამოწვეული იყოს საოჯახო, დაწყებული პატარა ასაკიდან, თვეების ასაკიდან, დამთავრებული ნებისმიერ ასაკამდე შეიძლება პაციენტმა მიიღოს თავის ტვინის ტრავმა. მაგალითად, საწოლიდან ჩამოვარდა პაციენტი, დედას ჩამოვარდა ბავშვი, მიიღო რა თქმა უნდა თავის ტრავმა, ხო? ავტოსაგზაო შემთხვევების შედეგად განვითარებული ტრავმები, სხვადასხვა კონფლიქტების ფონზე განვითარებული თავის ტრავმები და ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება მის დროულ დიაგნოსტიკას, ჩვენ რა თქმა უნდა დროული დიაგნოსტიკა კეთდება, როგორც კი შემოდეს პაციენტის სტაციონარში, ეგრეთ იმ მომენტალურად უკეთდება თავის ტვინის ტომოგრაფიული კვლევა, რომელიც გამორიცხავს არის თუ არა აქ სისხლ ჩაქცევა, ანუ ჰემორაგიული ტიპის ჩაქცევა, რომ ჩვენ სწორი დიაგნოზი და სწორი მიმართულება მივცეთ პაციენტს. და რა თქმა უნდა, დროულად დავადგინოთ დიაგნოზი, არის თავის ტვინის შერყევა, თუ არის თავის ტვინის დაჟიჟილობა, თუ უბრალოდ მარტივი დაზიანება. თუმცა თავის ტვინი იმდენად ფაქიზი ორგანოა, რომ ნებისმიერმა პათოლოგიამ, სუბუქმა დაზიანებამაც შეიძლება ღრმა გართულებამდე მიგვიყვანოს. ყველაზე მძიმე გართულება თავის ტრავმები და რა თქმა უნდა არის ეპილეფსია, პოსტტრავმული ეპილეფსია ქვია ამას, რომელიც არის შეუქცეოდი პროცესი და თითქმის კურნალობას აღარ ემორჩილება. ამიტომ პაციენტმა, რომელმაც მიიღო თავის ტრავმა, ეს იქნება პატარა, ეს იქნება მოზრდილი,
მისი ახლობელი ვალდებულია დროულად მიაკითხოს ექიმს, გაუკეთეს სათანადო კვლევა და დროული კვლევებისა და მკურნალობის შესაბამისად პაციენტი აირიდებს ყველანაირ გართულებას. სწორი მკურნალობა ჭირდება პაციენტს, სწორი კვლევები და სწორი დიაგნოზი და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მკურნალობის სწორი ტაქტი. რამდენიმე ასე თქვა თავის ტვინის ინფექციურ დაავადებებსაც, როგორც ვთქვათ, ერთ-ერთი ინფექციური დაავადება მენინგიტიც არის, ხო, როგორც ახსენეთ. ჩვენთან საკმაოდ ჯერ, რო ვთქვათ, სტატისტიკურად ჩვენს რეგიონში ეს მენინგიტი უკვე ძალიან ფართო აღარ არის, გავრცელებული ფორმა არ არის, თუმცა არის მაინც ხშირი ვირუსული ენცეფალიტები, ვირუსული მენინგიტები. ენცეფალიტი არის თავის ტვინის მაგარი გარსისანთება, მენინგიტი არის რბილი გარსისანთება. ეს შეიძლება იყოს გამომწვევი ფაქტორი შეიძლება იყოს როგორც ბაქტერია, ანუ ბაქტერიული მენინგიტი ან ენცეფალიტი, ეს შეიძლება იყოს ვირუსული, რომელიც გავრცელებულია. შეიძლება იყოს გადამდები და ანუ ამას საშიშრება ასე გადამდები ვირუსული თუ არის, რა თქმა უნდა, რესპირატორული ტიპის ავადმყოფობა და რა თქმა უნდა სპეციალიზირებულ განყოფილება გვაქვს ჩვენ მაღლა მიმედი სამცხეში, რომელიც ბოქსირებული პალატა და იქ შეიძლება მოათავსოთ პაციენტი შესაბამისი კვლევების საფუძველზე. კეთდება ზურგის ტვინის ფუნქცია და აქედან ისმება მისი დიაგნოზი ძირითადად და თუ უკვე გართულებული შემთხვევა არის, ჩვენ უკვე სპეციალიზირებულ კლინიკაში გადაგვაქვს. ყველაზე საშიში რომელია მათგან, რომელია? ენცეფალიტი უფრო საშიში და მძიმე ავადმყოფობა და რომელიც სერიოზულ გართულებებს, როგორიც არის სიყრუე, სიბრმავე და სხვადასხვა ტიპის გართულებები. თუმცა მენინგიტიც არანაკლებია, რომელიც არანაკლებია, ხშირად სიკვდილი გამოსავალი მეტალობის ენცეფალიტის მეტი რისკია ვიდრე მენინგიტის, თუმცა არც ერთი ეს ორი პათოლოგია ეს ხელასაღები არ არის საკმაოდ ორივე ყურადღებული საკითხია და დროული დიაგნოსტირების საფუძველზე გამოსავალი არის ხშირად დადებით კარგი თუ დროული იქნება, რა თქმა უნდა. რაც შეეხება სხვა ფაქტორებს, ჩვენ ტრავმებზეც ვსაუბრობდით, ასე ვთქვა და სტრესი, უძილობა, გადატვირთული სამუშაოდან თუნდაც ოთახის ტემპერატურა რამდენადაა კავშირში, სადაც მუშაობს. აი თავის ტვინის დაავადებებში ძალიან პირველი ხელშემწყობი ფაქტორი არის ძილი. ძილი, ანუ უძილობა, მეორე არის გადაღლა. მესამე არის ცხოვრების არასწორი რეჟიმი, ხო? ანუ ვერ ასრულებს პაციენტი დასვენებას არასწორი რეჟიმი და არასრულფასოვანი კვება. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამიტომ ჩვენ მაყურებელს მინდა ერთხელ კიდე შევახსენოთ, რომ თუ ადამიანი იკვებება სწორად, ანუ არის აქტიური ცხოვრების რეჟიმით დატვირთული, ანუ ადამიანმა დღის ნებისმიერ დილის საათებში მაინც ყველა ადამიანმა თუ მომდევნებს მას შეუძლია რომ 20 წუთის განმავლობაში ჩაიტაროს პატარა მსუბუქი ვარჯიშის ტიპის დატვირთვა ელემენტარული სიარულის სახით. მიიღოს 2 ლიტრა მინიმუმ სითხე, იმიტომ რომ არამარტო თავის ტვინისათვის, არამედ ადამიანის ორგანოების ნებისმიერი უჯრედებისათვის საჭიროა ის სითხის გარკვეული რაოდენობა, რაც მას სჭირდება. ეს არის დღიური ნორმა, დაახლოებით 2 ლიტრი რომ არ გამოშვეს ადამიანი. ძალიან დიდი მნიშვნელობა კიდე ზეზე დიდხანს ყოფნას. აი არის პაციენტები, 2 დღის წინ ყავდა პაციენტები მზის დაკვრით. არის სითბური დაკვრით მიმდინარე დაავადებებით თავის ტვინის, არის მზის დაკვრით, ცელავდა პაციენტი, მერე წავიდა სათევზაოდ, იყო ამავე დროს მშიერი, მიიღო მზის დაკვრა და მოვიდა გონო მდგომარეობაში, შემოვიდა პაციენტი აუტანელი თავის ტკივილით. ეს კლინიკურად ძალიან გავს მენინგიტს, მაგრამ უნდა გამორიცხო რომ არის აგადახურება თო მენინგიტი და სათანადო კურნალობის საფუძველზე პაციენტი ძალიან დაბალია. რა შეხება ძილს რამდენი საათია საჭირო დაუცილებელი? მინიმუმ 8 საათი არის საჭირო იმისათვის რომ თავის ტვინმა დაისვენოს და არც ზედმეტი ძილიანობა არ არის სასიამოვნო. ძალიან კარგი. არც ზედმეტი ძილი. რა შეეხება კვებას, თქვენ კვებას ახსენეთ უფრო კონკრეტულად, რა საკვები უნდა მიიღოს, თუნდაც თავის ტკივილის დროს, დაავადების დროს, ან თუნდაც პირველ რიგში პაციენტმა უნდა მიიღოს საკვები, რომელიც გაჯერებული არის ვიტამინებით, ანუ მცენარეული წარმოშობის სალათები დიდი რაოდენობით, მწვანილი დიდი რაოდენობით და გარკვეული რაოდენობით ცილაც უნდა მიიღოს, ცხიმიც უნდა მიიღოს და ნახშისყლებიც უნდა მიიღოს, მაგრამ კვება უნდა იყოს დაახლოებით 4-ჯერადი მცირე ულუფებით და სასურველია 98 საათის მერე უკვე გადამეტებული საჭმლის მიღება, ისედაც არც ერთი ორგანოსთვის არ არის კარგი და მათ შორის თავის ტვინი, მით უმეტეს წევიანმა პაციენტმა საღამოთი უნდა მიერთოს მსუბუქი ვახშამი, როგორიც არის მაწონი, ან დაუშვათ მაწონი თუ არ არის დაუშვათ შეცვალოს სალათებით
და ასე შემდეგ. ანუ უფრო მეტი ყურადღება უნდა დაეთმოს კვებაში ვიტამინებს, ხილს და ბოსტნეულს. ძირითადად. რაც შეეხება შაკიკს, თქვენ ახსენეთ რამდენიმე სიტყვა, რა არის ზოგადად შაკიკი, ეს როგორც თქვენ თქვით, გავრცელებული, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებულია. როგორ ხასიათდება და როგორ უნდა იმკურნალოს პაციენტმა ამ შაკიკი? ეს არის პერიოდულად მოურეციდივი, ანუ განმეორებადი ცალმხრივი თავის ტკივილი, რომელიც ძირითადად მიმდინარეობს ორი ტიპით. არსებობს შაკიკი აურით, ანუ პაციენტი რო წინასწარ გრძნობს ავადმყოფობის დაწყებას, და არსებობს შაკიკი აურის გარეშე, ანუ პაციენტი მის დაწყებას ვერ გრძნობს. შაკიკი ძირითადად, რა თქმა უნდა, ტკივილი გითხარით, რომ არის ცალმხრივი, ძირითადად შუბლთხემის მიდამოში, შეტევითი ხასიათის არის და შეიძლება პაციენტს დათანხმდეს ამ კლინიკურად გულისრევა, ღებინება და ხშირად თავბრუსხვევაც. ძირითადად შაკიკის დასაწყისით მის დასასრულამდე შეტევა გრძელდება დაახლოებით 72 საათამდე და ნელ-ნელა ალაგდება. მაგრამ ეს არის, იცი როგორ არის, შაკიკი, რომელიც პაციენტებს აქვს კვირ შეტევები, არის ხანდახან მაღალი სიხშირის, არის პაციენტი შაკიკი შეტევა კვირაში ერთხელ, არის მოურეცდივე დავუშვათ თვეში ერთხელ ან 6 თვეში ერთხელ და ასე შემდეგ. მისი ხელშემწყობი ფაქტორებია, ესე იგი მისი შეტევათა შორის ინტერვალს განაპირობებს აქაც ძალიან მრავალი ფაქტორი. რა თქმა უნდა, ძილი, დასვენება, გარემო ფაქტორები და გადამეტებული ალკოგოლი და სხვათა შორის ყავაც, დიდი რაოდენობით ყავის მიღებაც და ძალიან ქალებში ხშირად მიმდინარეობს შაკიკი კონტრაცეპტივების, ორალური კონტრაცეპტივების ფონზე, ვინც ხშირად ღებულობს ამას. ორალური ნიშნავს, ესე იგი აბების სახით კონტრაცეპტივების მიღების შემთხვევაში ხშირად აქ განებს ეს, თუმცა ბავშვებშიც, როგორც ადრე ძალიან მოგახსენეთ, შაკიკი ხშირია, ანუ მოსახლეობა 100%-ში და ძირითადად პოპულაციაში სტატისტიკურად დადგენილია, რომ ყოველ 100,000 მოსახლეზე დაახლოებით 32,000 მოსახლეს აქ შაკიკი. ანუ ეს არის მოსახლეობის 30% დაავადების ხრივ გამოვლენილი. დადასტურებული. გამოტანილია ძალიან ხშირად არის. მკურნალობა, რაც შეეხება მკურნალობას, მოგახსენებთ, ძირითადად არის სიმპტომური მკურნალობა, თუ შაკიკი მიმდინარეობს აურის გარეშე, აი მარტივად პარაცეტამოლიც კი შველის ძალიან კარგად, ციტრამონი რა თქმა უნდა ხსნის ამას. თუ ცოტა მძიმედ მიმდინარე შაკიკია, ამას უკვე ექიმის დანიშნულება ჭირდება და უნდა მიმართოს პაციენტმა. სწორედ ტკივილ გამაყუჩებლების მიღებაზე უნდა მეკითხა თქვენთვის, არ მარტო შაკიკი, ზოგადად ძალიან ხშირი შემთხვევები, როდესაც ტკივილ თავი ყველანაირი ექიმის ჩარევის და გამოკვლევების გარეშე ღებულობენ გამაყუჩებლებს. ეს რამდენად კარგია? მით უმეტეს ძლიერ ტკივილ გამაყუჩებლებს. ეს არის ყოველთვის მიუღებელი, ჯერ ერთი ორგანიზმის ამდენი ტკივილ გამაყუჩებლები ძალიან ცუდად მოქმედებს სხვადასხვა ორგანოზე, როგორიც არის ტოქსიური მოქმედება, როგორიც არის ღვიძლი, თირკმელი და ასე შემდეგ გამომყოფი ორგანოები. რა თქმა უნდა, დიდი დოზებით ტკივილ გამაყუჩებლები ცუდად მოქმედებენ გულ-სისხლძარღვთა სისტემაზეც და მეორე ის, რომ კლინიკასაც შლის. კლინიკურად არის გაბრუებული, მიიღო ტკივილ გამაყუჩებელი ბევრი და ხანდახან შემოდის პაციენტი, რომელიც ვერ გეუბნება, როდის დაეწყო, რატომ დაეწყო, იმდენად გაბრუებულია. შეიძლება ეს გაბრუება გამოწეული იყოს მისი ძირითადი დაავადებებით, მაგრამ ერთი კვირის წინ ყავდა პაციენტი, რომელსაც ერთი კვირის განმავლობაში, ესე იგი თავი თვითნებურად ჰქონდა აუარებელი, ერთი მუჭი, ასე ვთქვათ, ერთი მუჭი წამალი მაქვს მიღებული ექიმოიძახეს, ეს რა თქმა უნდა გამართლებული არ არის. თუ ეწება კლინიკურად, აი ერთი დღე, ორი დღე უკვე ექიმს უნდა მიმართოს და ეს ექიმი რა შეიძლება სისხლძარღვების შევიწროებას, რა პათოლოგიური პროცესები შეიძლება გამოიწვიოს სისხლძარღვების შევიწროებამ და რამდენად საშიშია? სისხლძარღვების შევიწროებამ, რა თქმა უნდა, შეიძლება გამოიწვიოს თავის ტვინის სხვადასხვა პათოლოგიები, როგორიც არის თუნდაც ინსულტი. ერთ-ერთი რისკ ფაქტორი არის ინსულტის განვითარებაში.
და ძალიან ხშირად სიზარღვების შერიცხვება მომდინარეობს ეგარ როგორც გითხარეს ხერხემლის არტერიის შერიცხვების შედეგად. თუ ხერხემლის არტერიაში კისრის მალებიდანვე არის ძალიან ძლიერი შერიცხვება, ანუ სპაზმის სახით, ის რაოდენობა ჟანგბადის, რაც თავისთვის მოთხოვნა აქვს, ვეღარ მიდის და თავისთვის გარკვეული უბანი განიცდის ჟანგბადის სიღარიბეს, ანუ შიმშილს, რასაც ქვია იშემია. აქედან გამომდინარე შეიძლება ჩამოყალიბდეს კიდეც იმ ტიპის იშემია, რასაც ქვია ინსულტი. ინსულტი, რა თქმა უნდა, არის ორი ტიპის, არის იშემით გამოწეული, ანუ ჟანგბადის უკმარისობის, ჟანგბადის შიმშის განისის ტვინის რაღაცა უბანი და გააჩნია კიდე რა უბანი არის დაინტერესებული ამით, და არის ჰემორაგიული ტიპის, ანუ სისხლჩაქცევით გამშლელება ისეთი სპაზმი იყოს სისხლძარღვის, რომ მის მიმდებარე ტერიტორიაზე მოხდეს ანევრიზმა, ქვია ამას ანევრიზმის გაღეთქვა, ანუ სისხლძარღვი იბერება, მის ელასტიურობა უკვე დაქვეითებულია და სკდება სისხლძარღვი, და ეს განაპირობებს უკვე თავის ტვინში სისხლჩაქცევას, როგორც გარსებში, ასევე პარკუჭებში, და ამის დიაგნოსტირება ჩვენს კლინიკაში ხდება მომენტალურად, როგორც კი შემოდეს პაციენტი, ხედება თავის ტვინის კომპიუტერული ტომოგრაფია და ეგრევე არჩევს ეს ინსულტი რომელი ტიპის არის, იშემიური ტიპის არის თუ ჰემორაგიული ტიპის, ანუ სისხლჩაქცევით გამოწვეული. თუ პაციენტის დიაგნოზი არის ჰემორაგიული ტიპის, ის უკვე შესაბამის კლინიკაში კატასტროფის ბრიგადის მიერ გადაგზავნილი არის დროულად, რა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დროულ დიაგნოსტიკას, ანუ ჩვენთან დიაგნოსტირება ხდება პირველ 15 წუთში შემოსვლიდან. სტაციონარში შემოსვლით 15 წუთში დიაგნოზი როგორც კი დაისმევა, იშემიური ინსულტის მართვა ადგილზე შესაძლებელია, გვაქვს ძალიან კარგი მიმღები განყოფილება, ძალიან კარგი სერვისი მერე თერაპიულში, ინტენსიური პალატები და რა თქმა უნდა არაჩვეულებრივი რეანიმაციული განყოფილება, სადაც ხდება ამის მართვა. ჩვენი გადაცემის დრო იწურება ქალბატონელია და უკვე ბოლო კითხვებს დაგისვამ და იმისათვის, რომ ჩვენ ზოგადად თავის ტკივილისაგან თუ თავის ტვინის დაავადებებისგან პრევენციის მიზნით რა უნდა გავაკეთოთ, რომ ურჩიოთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რამდენ ხანში არის აუცილებელი ექიმთან ვიზიტი, პროფილაქტიკა და ასე შემდეგ, ზოგადი რჩევები რომ მოგწერთ. ზოგადი რჩევები ჩემი პირველ რიგში ეს იქნება, რომ პაციენტი პირველ რიგში ნებისმიერმა ადამიანმა მოიწყოს მისი ცხოვრების სწორი რეჟიმი. რა თქმა უნდა, როგორც უკვე ვთქვით, სწორი კვება, სწორი დასვენება და რამოდენიმე საათიანი დილის ვარჯიშები. ეს არის პრევენცია სწორედ ნებისმიერ ავადმყოფობებს და მათ შორის თავის ტვინის. თუ პაციენტი გადაღლილია სისტემატურად ერთი დღე, ორი დღე და კვირების და თვეების და წლების განმავლობაში ვერ იკვებება სწორად, გადაღლილია, ვერ მიდის ეკიმთან, იმისი დროც და საშუალებაც არ აქვს, რა თქმა უნდა, ესე პაციენტი უკვე არის ის რისკ ფაქტორი, რომ მას რომელიმე პათოლოგია არ გამოიწვია. ეკიმთან ხშირი ვიზიტი აქვს. ეკიმთან ხშირი ვიზიტი დედათ არა, მაგრამ არტერიული წნევით დაავადებულ ავადმყოფებს, რა თქმა უნდა, ვიზიტი უნდა ქონდეს თითქმის თვეში ერთხელ სპეციალისტთან, რომელიც ჩვენს კლინიკაში, აი მაგალითად, უმწევ პაციენტებისათვის უფასოდ მიმდინარეობს. გარკვეული პაციენტების კიდე ფასნაკლებები არსებობს და ასე შემდეგ, ისე რომ ექიმი ხელმისაწვდომია და მე ვურჩევდი მსმენელს, რომ დროულად მიმართოს პატარა მცირე კლინიკური გამოვლინებები, ისეთი როგორც არის თავის ტკივილი, რომელსაც თან მოხვება ხოლმე გულისრევა, ღებინება, თავბრუსხვევა, კოორდინაციის მოშლა, დაუყოვნებლი უნდა მიმართოს, უკვე აღარ უნდა ელოდოს რამეს. და ბოლოს გენეტიკა რამდენად მნიშვნელოვანია და რა როლს თამაშობს და დავასრულოთ განაცემა. გენეტიკური ფაქტორი რა თქმა უნდა პირველ რიგში წამყვანი ფაქტორია, ის განწყობა პაციენტის, ეს არის კოდირებული მის ორგანიზმში და ამიტომ პაციენტმა, რომელმაც იცის, რომ მის გენეტიკურად მის მშობლებს და უშათ თუ ახლო ბებიებს, ბაბუებს ჰქონდათ ინსულტი, შაქრიანი დიაბეტი თუ არითმია და ასე შემდეგ, ის მზად უნდა იყოს, რომ პრევენციული ღონისძიებები ჩაატაროს და პროფილაქტიკური მიზნით რამოდენიმეჯერ მიაკითხოს ექიმს ის სწორ რჩევებს მისცემს და შეიძლება საერთოდ მის ცხოვრების მანძილზე მან აირიდოს ისეთი მძიმე პათოლოგიები, როგორიც არის, როგორც ვთქვი. მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონელია გადაცემაში მოგზაურობისათვის, საინტერესო რჩევებისათვის. მე ჩემს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა თავის ტვინის დაავადებები იყო და ჩვენ ექიმ ნევროლოგთან, ქალბატონ ლია მერაბიშვილთან ერთად ვსაუბრობდით და საინტერესო რჩევებიც მოგცა. მადლობა ქალბატონელია ჩვენ. მე კი დაგემშვიდობებით მომავალ კვირამდე, მომავალ კვირაში უკვე ახალი თემით და ახალი ისტორიით შევხვდებით. ერთმანეთს ნახვამდის. მადლობა.